ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე 1 ივნისს სოფლიოს მრავალ ქვეყანაში 1950 წლიდან აღინიშნება. მისი მიზანი ბავშვების დაცვა, აზრუნვა მათ ჯანმრთელობასა და დემოკრატიულ აღზრდა განვითარებაზე. ბავშვებისთვის ზეიმის მოსაწყობა დღეს მრავალი ღონისძიება იმართება. ამ დროისთვის ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში მოსწავლე ახალგაზრდობის სახლთან არსებული სიმღერისა და ცეკვის ანსამბლის ნედლის ალამურების კონცერტი მიმდინარეობს. ღონისძიება, რომელიც ბავშვებს მიეძღვნა, ყველაფერს უფასო გახდა. მაყურებელს მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის ხელმძღვანელ მამაია ნიკოლაიშვილმა მსოფლიო მათემატიკურ ოლიმპიადაში კენგურუში გამარჯვებული პირველი საჯარო სკოლის მეოთხე კლასელი გიორგი მეგრელიძე წარუდგინა. დეპუტატმა გოჩა შანიძემ მას წარმატებები უსურვა და აღნიშნა, რომ საზეიმო დაჯილდოება, რომელიც მალე ქალაქ თბილისში გაიმართება, მუნიციპალიტეტის სახელით გიორგი მეგრელიძე საჩუქარი გადაეცემა. ღონისძიებას ოზურგეთის კულტურის სახლის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. სიმღერისა და ცეკვის ანსამბლის ნედლის ალამურების კონცერტი პატარა მაყურებლისთვის საინტერესო და მხიარულებით სავსე აღმოჩნდა. პატარა მომღერლებმა და მოცეკვავეებმა მაყურებელს მრავალი საინტერესო ქორეოგრაფიული დადგმა და მოზარდებისთვის საყვარელი სიმღერები წარუდგინა და მათ საერთო ოვაციები დაიმსახურა. ყველაფერში როცა ამ ნამაზ დღეს ბედნიერები იყვნენ ყოველთვის. პირველ სკოლის სახელი მოლოცა აბსოლუტურად ყველაფერს. აი, როგორც ჩემი გამარჯვება იყო, ასეთივე გამარჯვებას გისურვებთ. თა დაცვის მსოფლიო დღე მინდა მივლოცო თითეულ პატარას, თითეულ ბავშვს. ეს დღევანდელი ლამაზი ღონისძიება სწორედ აი ამ დღესასწაულს ეძღვნება და განსაკუთრებით მინდა ყურადღება გავამახვილო ერთ ჩვენს პატარა ოზურგეთელზე, ძალიან საამაყო ქართველზე, რომელმაც შეძლო 9 წლის პატარა გიორგიმ შეძლო, რომ გაემარჯვებინა მათემატიკურ ოლიმპიადაში, მსოფლიო ოლიმპიადაში მიერწია ძალიან სერიოზული წარმატებისათვის. მე მინდა ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღე მივლოცო ყველა ჩემს ოზურგეთელ ბავშვს, აბსოლუტურად ყველა ნებისმიერ ბავშვს, საქართველოში მაცხოვრებელს თუ მსოფლიოში მაცხოვრებელ ბავშვს. რამე თუ ეს დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვებისათვის და ამ დღეს ძალიან გულისფანცხალით ელის ყველა ბავშვი. მე მინდა მთელი ცხოვრების მანძილზე მათი უფლებები იყოს, რა თქმა უნდა, დაცული, წარმატებულები იყვნენ ისინი და არაფერი არ მოკლებოდეთ.